დღეს ახალმოცივარში მარტო აზიური მარტო ჩვენ სოიო გვაქვს, სოიოთი გავაკეთებ ჩვენ ამ ჩინურ ქათამს. ქათამი უნდა დაიჭრას ჟულიენებად, ანუ გძლად, ხო? ეს მიყვარს შუაზე რომ გადავჭრა, იმიტომ რომ უფრო ბევრი გამოვა. ფილი არ ბილი ხორცია მაინც. ალეკო მიდი რა შენ ეს ჩართე რა. გასკურა. ცეცხლი? ხო, ცეცხლი ცოტა. პრინციპში კი მაღალია, ეგეთი საკმარისია. ბრინჯი მოუხარშეთ ჩვეულებრივად, ერთი ჭიქა ბრინჯი, დავამატეთ ჭიქა ნახევარი წყალი, მარილ პირპილი, მოიხარშა ღია, დაუხურავად. ესე იგი ტაფა გაცხელდა, ზეთი მოვასხით. არ დაგვენანოს, იმიტომ რომ აქ ხახვიც უნდა შევწვათ და ბულგარულიც მეწამიყოს კარაქით შეწვა, იმიტომ რომ მაინც კარგი მოსაძლევს რა. თან კარაქს და ზეთს რო ურევებთ, მაინც არ მიიწვავს. ეგ კარგით შევა. ტაფა უნდა გაცხელდეს კარგი, ზეთი უნდა გაცხელდეს კარგად, ხო? კი. რომ ეგრევე დაგდებისას, რომ ეგრევე დაბრაწოს ზედა ნაწილი. ყველა ჩინურ საჭმელს ძირითადად უმეტესობა როდესაც წვავ, ყველგან კეთდება მაღალ საჭმელს. ხო, იმიტომ რომ ეგრევე წვავს. ეგრევე წვავს და ნუ ჩქარი საჭმელიც არის და გემრიელი გამოდის. ერთი ფილე, ერთი ხახვი, ნახევარი ბულგარული, ისი არის. სახში ყველა ისი ამონებს. ძალიან სწრაფი მეთოდია პრინციპში. კი, რასაც ვაკვირდები, ცხოველური და მცენარეული შერევა ყოველთვის უკეთესია, ვიდრე ერთ ცალკე. კი, უფრო გემრიელიც გამოდის. როცა იწვება ხორცით თვითონ, ხო, არა მარტო ხორცით, თუმცა ბოსტნეულიც რო იწვება ფერს აძლევს ზეთ კარგს. რომ თანაბრად იწვება, აფაც კარგია და ტემპერატურაც კარგი და ანუ ყველაფერი გაქვს სახში მისთვის რომ იდეალური და გემრიელი საჭმელი გამოგივიდეს. დავამატ ბულგარული ხახვი და სამი კვილი ნიორი. რეალურად 1-5 წუთი დავკარგეთ, მე მგონი იმის შეწვაზე და ხო, სოია სოუსი დავასხი გემულებით, ამდენიც კიდე. საბოლოო ნაბიჯი, ბრინჯი. კარგად ამოვურიოთ. აი, მასაც სწავლა უნდა ცოტა. კარგად მოეყვარა. კარგად მოგვეყაროს. მარტივია, ალეკო დამჭერ. მთელი მასლა წავიდეს წინ. და მე გამოაყოლა. კარგად დაუბრუნოთ ბრინჯს. და ბოლო ნაბიჯი. წვანელი. მოდი გავსინჯოთ. ოჰო. მგონი გაჩერება არ გის. არა, დავდი ჩამოვასხა. მოდი. უკვე მზად არის. აბა, გაგვისინჯე. გამოვიო. განმეორია.